Kan komunikator suqurebt, es ki iqo indie rock bandi Tascon Arizonadan Sunbones asekuyan band da kompozitsias erkva Arms ertad-ert rats shemizila klipze vtkva ro mteli chveni gadamqebit gupi monitorisgan iqo mitrialebuli klipis manzilze am klipis nakhva shegezlobat aseve chvens Facebook gvertze facebook.com dakhreli khazi komunikatori da komunikatori jize ratkomda da ubrodit dachistan ertad amasobas da dachis tsardgena dachi or zalyan mishnelovan ghonistsiebaze დაესწრო ხო უკვე ორივე ღონისძიებას დაჩი. კი, მეტნაკლებად მნიშვნელოვანს, თუმცა აუცილებლად კომუნიკატორში გასაშუქებელს ესე ვიტყოდი. კი, ჩემი აზრით ძალიან საინტერესო ღონისძიებები არის თავისუფლად სპეციფიკით, ეს არის ხმების გამოფენა და ნაციონალური კოსტიუმების გამოფენა. აბა რა ხდებოდა მოკლე? მოდი ჯერ მოკლედ ვისაუბრებ ორივეზე, შემდეგ კი უკვე ერთბაშად ესე ჩავრთოთ. როგორც შეგვიძლია დაჩი. აა დავიწყებ ხმის გამოფენით, ხმების გამოფენით, უფრო სწორი ალბათ ესე იქნება, რომელიც ეხაც მიმდინარეობს, უბრალოდ დღეს დაიხურება, ან ცოტა ხანი გრძელდებოდა ესეც, თუმცა ყველაზე უცნაური გამოფენა იყო, რომელიც მინახავს, იმიტომ რომ ვიყავი რაღაც ის მომზადებული, მთელი კამერის ბალანსები, ყველაფერი აწყობილი და ესე უნდა წავსულიყავ რო ხმის გამოფენაზე. და როდესაც შევედი დამხვდა იქ აბსოლუტური სიბნელე, სადაც ფაქტიურად არაფერი არ ჩანდა და აი ეს ახალი ცეცებით ვიპოვე ერთ-ერთი ორგანიზატორი და შემდეგ უკვე ვკითხე რომ რა ხდება თქო და პირველ რიგშიო ნუ ეს უკვე ფირშიც იქნება თუმცა ზოგადადაც შემიძლია ვთქვა რომ პირველ რიგში ეს არის ეს იყო და არის გამოფენა ხმაზე ამიტომ ორგანიზატორებმა გადაწყვიტეს რომ ხმაზე ყოფილიყო აქცენტი ბუნებრივია და ეს მთლიანად ჩააქრეს галереяში შუქი холод рамоденიმე ჯერ გაანათა კამერამ, როდესაც ხვები იღებდნენ, აბსოლუტური სიბნელე იყო და ყველა უნდა მისულიყო კედელზე ჩამოკიდებულ ყუთებთან, ესეთ ბოქსები ეგიდა და იღებდა ყურსასმეს და გესმოდა სხვადასხვა ხმები, ანუ სულ ბევრი არტისტები მონაწილეობდნენ, საქართველოსები, ნაწილს ვიცნობ, ნაწილს არ ვიცნობ, თუმცა ყველა ყუთიდან გესმოდა აბსოლუტურად განსხვავებული ხმა და თუ ერთი წამი თვალებს დახუჭავდი და მე გაახელდი აღმოჩნდებოდი იმ საფაროში, რასაც გაძლევდა კონკრეტული არტისტი. საკმაოდ ხალხმრავალი იყო, ყველაზე მეტად მე რაც გამიკვირდა, იმიტომ რომ ჯერ გამოფენა ავიღოთ ზოგადად და მე მithumetes გამოფენა, რომელიც ორიენტირებულია ხმებზე. ძალიან ბევრი ხალხი იყო მისული რიგებში. ეს ხმები კონკრეტულად აი რა ხმები იყო, ეს ხო რაღაც ელექტრონულ პროგრამებში აწყობილი რაღაც მუსიკა იყო, რაღაც ბუნების ხმა, თუ იყო ბუნების ხმებიც, იყო მუსიკის მსგავსიც, ანუ სუ სხვადასხვა რაღაცა, იმიტომ რომ რამდენადაც არტისტები იყვნენ სხვადასხვა და ერთმანეთთან განსხვავებულები, ზოგისგან მუსიკა უფრო მეტად მუსიკალური ბგერები ისმოდა, შეიძლება ესე ვთქვათ, ზოგისგან უფრო მეტი ხმაური იყო, ზოგი პირიქით რაღაც განერვიულებდა ისეთ ხმებს გაწვდიდა და ანუ შენ ფაქტიურად იყავი რაღაც მე ესეთი შტაბეჭლება შემეკნა რაღაც ექსპერიმენტის საგანი და დაპირებული რეპორტაჟის მოლოდინში ვართ დადგაჟამ ვთქვათ ბევრი შეიძლება ვერაფერი ვერ დაინახოს ფაყურებელმა თუმცა კონცეფცია იმდენად კარგია რომ გაიგონებენ და პრინციპში რაღაც ჩრდილებსაც მოკრავენ თვალს გთხოვთ ჩართოთ ფირი ინცეფში მე შემეძლო რომ მხოლოდ გარედან შემომავალი შუქით ამენათებინა ობიექტები. ეგრეთ წოდებულ ფლეშბექს მე სპეციალურად ვცდილობ რომ არ გამოვიყენო, რომ არ დავარღვიო ეს კუდროება რაც იქი ხო? ვაცაჯის კარიანი საუბრობს ხელოვნებაზე და ორგანიზატორი ერთად. გვინდოდა რომ რაღაც წინა პლანზე დაგვეყენებინა სმენითი ემოციები და სმენითი ვიზუალი და არა ხედველობითი ემოციები. ამ შემთხვევაში ვეცადეთ რომ ძალიან მინიმუმამდე დაგვეყვანა ვიზუალური ეფექტები. გალერეაში არ არის შუქი, არანაირი ობიექტი არ დგას, არ გადის არანაირი ვიდეო, არის მხოლოდ განათება რომელიც შემოდის ქუჩიდან, რაც უბრალოდ დამატებით ვიზუალია და არა დომინანტი. ხ
დღეს სრულიად სახეცვლილი ფორმით გაგრძელდა და სრულდება ეს გამოფენა. ექსპერიმენტები ჰქონდა ჩაფიქრებული კურატორებს და ორგანიზატორებს და ვინც არა, ამის შუქზე, თუმცა დღეს ვინც იქ მივიდოდა, არავინ არ დარჩებოდა, დარწმუნებული ვარ, უკმაყოფილო, იმიტომ რომ მუდმივად ესეთი ცვალებადი გამოფენა აღმოჩნდა, რაც პრინციპში მისასალმებელია და ინტერაქციული და თანამედროვე. ნამდვილად. ნაციონალური კოსტუმის გამოფენა იყო მეორე ივენთი, ხო, სადაც იყავ? კი, ფესტივალი ერქვა. მაგრამ ჩოხი გელოდებოდი ამ ჩოხში გამოწყობილს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს გაიხსნა და დღესვე დასრულდა და ახლობით 2 საათ ნახევრის განმავლობაში გრძელდებოდა, საკმაოდ უცნაური ფესტივალი იყო მოკლედ, თუმცა ორგანიზატორებმა გამარკვეს და მითხრეს ის, რომ უბრალოდ ეს გრანდიოზულობის სახე უნდათ რო ქონოდა ამ და მაგიტომ უწოდეს ფესტივალი. საკმაოდ პატარა ტერიტორიაზე იყო, კავკასიის სახლში გამართა და პრინციპში უკვე შეგვიძლია მე მგონი რომ ნახოთ ჩვენი ფირი. გთხოვთ ჩართოთ ფირი. ჩვენ მოგეხდები ეს. დაიცა შენ შეგირჩევთ რაღაცას ცოტა ხანი უბრალოდ. ნამდვილ ძალიან ლამაზი კოსტუმები იყო გამოფენილი, ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანი არის ხოლმე სიმბოლიკა, თქვა რისთვის არის თითოეული დეტალი ამ განსამოსარას ახსნება და შეესაბამება თუ რა რეალურად ჩვენ ტრადიციებს. იმიტომ ჩაუდგა ამას სათავეში, რომ ეს იყო ახალგაზრდების იდეა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ჩვენი აუცილებელი ვალია. ყველანაირად ვეცადეთ, რომ ყოფილიყო წინ წამოწეული ქართული მემკვიდრეობის სახეები. აქ 60-იც არის ჩვენთან გამოფენილი, ნახატები არაგულის გამოფენილი, რომელიც ძალიან საინტერესოა. ეს იდეა ზოგადად გაჩნდა იქიდან, რომ პოპულარიზაცია სჭირდება ზოგადად ჩვენს ისტორიულ ძეგლებს, როგორც ვთქვათ, ქორეოგრაფიის ან ფოლკლორის სახით, ასევე ერთ-ერთი უნიკალური ნიმუშები გვაქვს სამოსში და ქართულ ნაციონალურ სამოსს აქვს თავისი ისტორია, რომელიც იკითხება აბსოლუტურად ნებისმიერი ეპოქის ან ნებისმიერ წელს, რა ცვლილება მოხდა, როგორ ეს სამოსიც არის აღმოჩენილი და თითოეულ კუთხეს აქვს თავის დამახასიათებელი შტრიხები. ცია ქართული სამოსი თავს გწნობ აბსოლუტურად განსხვავებულად. რაღაც არა ვარ ამ ასე ვთქვათ აზმყოში, ხომ პრობლემები დაჭურთულ აზმყოში თავს გწნობ დიად წარსულში. ეს თავის თავად გაძლევს სტიმულს. არა, უნდა ვცადოთ ხასიათს გიქმნის დადებით, რომ ხარ ქართული. ვისაც ხელისუფლება ასეთი სამოსის შექმნა იმუშაოს ასე ვთქვათ დაბალ შემოსავლიან ყიდვებზეც, იმიტომ რომ დამერწმუნეთ ბევრი მსურველი იქნება ამის. ვაქშერი სამოსი იყო წარმოდგენილი, ეწოდებული. ელენეს შემდეგ გადაცემაზე გელოდები ერთად ასეთ სამოსში და ნახო. მე ფიქრობ რა დაჩი უნდა გავუშვათ რო კონცერტზე უკვე ეს ქართულ. ქართულ ჩოხაში და მე იქიდან მოგიდან ჩიხტიკობს. ან შეიძლება ვეღარ დაბრუნდი იქიდან მაგ. კარგი, დიდი მადლობა დღევანდელი. გადაცემა ამოიწურა, ჩვენ ორ შაბათ შეხვდებით კლავ ერთმანეთს, განაყურებდით კომუნიკატორს. კიდევ ერთი ცოცხალი სესია გვაქვს მაყურებლისთვის, ეს არის Synoptic Music Untitled One, ანუ უსათაურო ერთი გემშვიდობებით ორ შაბათამდე. გემშვიდობებით.